შავ-თეთრმა მთელი ცხოვრების ნაშენი ქონება, ბუნება ერთ წუთში უფსკულში ჩალეგა. ვინ იცის რა ხდება იმ ხალხის გულებში, რომლებიც ბუნებამ სასი გადასაჯა. ბევრი ვიცოდვია ღმერთი გავაბრაზეთ, უფლის ნება იყო მან ასე განსაჯა. რა ხდება მათ გულში, ვინც ჯერ კიდევ ეძებს დაღუპულ ახლობლებს და ვერ უპოვნიათ? რა ხდება მათ გულში, ვინც ვერაფერს ხედავს, იქ სადაც ერთ დროს ბევრი რამ ჰქონიათ. ყველა ერთად დავდგეთ წარე განსაცდელში, ამას მთელი ერის განსაცდელი ჰქვია. მორჩია მოუდგეთ იმედს წართმეულ ხალხს, თავი არ დავზოგოთ რაც კი შეგვიძლია. ღმერთო ერთი თხოვნა, ითხოვ მეც ამისრულე, ნათელში ამყოფე ვინც კი წაიყვანე. ეს შენი შენიშვნა გვაკმარე ქართველებს, შენც გიწამებენ, ჩვენც გავიხარებთ. დავალოს ქართველნო, მიმართეთ გალობას, უფალ შესთხოვეთ შოქვი წყალობა. გახსენით თქვენი ჩაკრული გულები, ნუ დაგაბრმავებთ ბინძური ფულები. ყველა ერთად დავდგეთ წარე განსაცდელში, ამას მთელი ერის განსაცდელი ჰქვია. გვერდშია მოუდგეთ იმედს წართმეულ ხალხს, თავი არ დავზოგოთ რაც კი შეგვიძლია.